Მოგესალმებით, ამ ვიდეოში გვაქვს პატარა პროექტი web scraping-ი Power BI-ში. Მოკლედ, თუ რამის ყიდვას აპირებ, შედარებითი ანალიზის ჩატარებას, ძალიან გამოსადეგი ვიდეო იქნება ეს თქვენთვის. Მოკლედ, მოდი MyAuto-ზე გავაკეთოთ პატარა research-ი. Ავირჩიოთ ყიდვა Toyota Aqua, მოკრძალებული ხალხი ვართ. Ეხლა მე მინდა რომ ცოტა გავადიდო. Აქ არის URL-ი, ანუ მისამართი საიტის და რო გადავალთ და გადმოვალთ ფეიჯები ემატება აი აქ გაჩნდა ჩანაწერი. Მოდი ეს წავიღოთ და ჩავაგდოთ აი აქ. ეგ არის. Ავირჩიოთ პირველი თეიბლი და ასევე დავამატოთ custom table. პირველ column-ში ავიღოთ ID 516. ეს იყო პირველი, მეორე. აი ეს არის. ეგ არის. Ეს ნაცრისფერად ჩანაწერი რო გაჩნდა, უკვე აღიქვა. ეხა ფასის ნაწილი უნდა შევადგინოთ. ესეც ესე. აჰა, აღიქვა. აქ არის გამოტოვებულები. ეხა მაგასაც ვნახოთ, რატოა გამოტოვებულები. ეს არის 8-6, 8 დასრულებული. ესეც ესე. აღადგინა. შემდეგ სვეჩი მოგვაქვს გამბაჟების თანხა. აი ეს ჩანაწერი უნდა გადმოვიტანოთ, თუმცა დაგვეხმარება Power BI-ის კოდი. აი ეს. ეგ არის კოდი 281. აქ უნდა ჩავწეროთ განბაჟებული. მორჩა, შეივსო. ესეც მეორე ცხრილი. გვინდა ეს ორი, ჩავტვირთოთ. რამოდენიმე წუთი დაჭირდება. ეხა დავამუშავოთ ეს ცხრილები. მოკლედ, ეს არის პირველი გვერდის Power BI-ში გახსნილი თეიბლი და აქ დავწეროთ ეხლა nwoke ქვია, სადაც URL-ში მოვახდენთ ცვლილებებს. ეს table გამომდინარეობის ნიშანი და აი ეს სადაც page-ები აწერია, ბრჭყალები, მერე HTML-ის ჰაკები. აი ესეც ეს. ეხლა ახალი თეიბლი შევქმნათ. ანუ page-ების რაოდენობა რამდენი გვერდი გვინდა გაგვიხსნას? 22, ну რაც მეც აიღებთ ყველა გვერდზე, ყველა გვერდს ჩამოგვიდ. ეხლა invoke custom table-ით დავაკავშიროთ ეს, მაგრამ არ აღიქვას თუ ეს ჩვენ text ფორმატით არ გადავიტანეთ, იმიტომ რომ იქ მოვთხოვეთ რომ ტექსტად წარმოედგინა. ამას დავადუბლირებ და აქაც გავუწერ. აქაც დავწეროთ ახალი invoke query. მოდი ეს ისე რაღაც დავუნიშნოთ. გამომდინარეობის ნიშანი. აი ეს ერთი table-ი, აქ ეს წავშალოთ, თავიდან დავამატოთ უკვე მეორესი table 8. ეხლა გავხსნათ table-ები. Da, modi gadavomoçmot. 354 tunda iqebodes. 354 iqeba da gadavxdet susu boloshi. 290 tuna mtavrdebodes. 290 mtavrdeba. Okay. Ekhla amas sanam gaoxsnit, chven kvchirdeba pirveli kolumi, meore, meekse, metskre, metetmete, sva iseti agar ari saqiro. Kai. პირველი, მეორე. ეხლა ესენი დავამუშავოთ. Year, scene. ეს დავსპლიტოთ. ეს არ ჭირდება. ესეც დავსპლიტოთ. და ეს უნდა აღიქვას ეხლა წესით. კი ბატონო, ატვირთვის თარიღი. აქეთაც ლოკაციები. აი ეხლა აქ მოგვიწოს ცოტა манипуლირება, აი აქ სადაც ეს წერია, მოდი ეს ჩავწეროთ 0-ად. ასევე სადაც მძიმე წერია, ესეც გავასწოროთ. ესეც დავჭრათ, ჩვენ გვჭირდება მარტო ლარები, ანუ ეს არ გვჭირდება, არც ეს გვჭირდება და 1 2 3 9 ცალი არის. On split character-ით 9
მარცხნიდან მოჭრას, რასაც ლი აწერია მოკლედ, რაც ეს მოჭრა. Ეგეც გავარიცხოთ. Აი გარი. ესენი ხა რიცხვებად ვაქციოთ და დავამატოთ ახალი თეიბლი. Ეს. Აი გარი. Წავედით ახლა apply-ში. Რამოდენიმე წუთი დაჭირდება აქ, სანამ ჩატვირთოს. Აქ გადაიტანა წესით ID და IS. Anyway, ახლა ავაწყოთ dashboard-ები. Ამაში წლები მოვნიშნოთ. Ამაში ლოკაციები. Ამაში ნახვები. Graphic-ი, ეს იყოს ეს job-ია. Აქ შეგვიძლია, აი ვიღაცა 22 ნახვა აქვს. Garbeni აქვს 54 კილომეტრი, აი ქვევით კილომეტრები, ფასი 40. Მოდი ეს შევადაროთ 17-იან. Კონტროლით 12, 17, 15, 11. Ты популярული. Მე ჩვენ ცალკე research-ში გავუკეთოთ. Ფასი თავის გამბაჟები თურთ 19000, 18000, 54000 კილომეტრზე გარბენი. Აბა ვნახოთ. აა კილომეტრაჟი ფასი აშკარად დაბალია, მაგრამ გარბენი დიდი აქვს. თბილისი მშვენიერია. Აი ეს იყო მეგობრებო, იმედია დაგეხმარებათ. ეს სხვადასხვა მანქანებზე შეიძლება გააკეთოთ, Honda Fit-ზე, ასევე უძრავ ქონებაზე. და ძალიან გაგიმარტივებთ არჩევანის გაკეთებასაც.